აი ხა ერთ რამე მინდა ვთქვა, მე გითხარით, ძალიან ისეთი კარგი თემით დავიწყეთ გადაცემა, მაგრამ სამწუხარო თემაც გვაქვს. და ამაზე რო არ ვილაპარაკო არ შეიძლება. ესე იგი, მე არ ვიცი, ძალიან უშნოდ შეგვიჩნდა ეს მარეგულირებელი კომისია. ჯერ იყო და ესე იგი, მე არ ვიცი, გინდა თქვი ისე, გინდა თქვი ასე, ეს კომუნიკაციის მარეგულირებელი კომისია არის დაკავშირებული ხელისუფლებასთან. რას ქვია დაკავშირებული? ხელისუფლებაა, კაცო. ხო, ნუ რა თქმა უნდა არის, მაგრამ ნუ ეხა იურიდიულად თლად ხელისუფლება არ არის, ეხა რომ მაგიტო ვიძახი, დაკავშირებულს იმიტომ ვიძახი. ესე იგი, დაგვაჯარიმეს იმიტომ, რომ აქ ერთ-ერთმა სტუმარმა, არ მინდა ეხა ლაპარაკი, ცოტა ისე რაღაცა გადაამეტა მაგათი აზრით. მე ვფიქრობ, არაფერი არ გადაუმეტებია. არც არავის უჩივლია, არც არავის საჩივარი შემოუტანია, დაგვაჯარიმეს 2500 ლარით. ეხა შემოიტანა საჩივარი ჩვენს წინააღმდეგ TV პირველი ჟურნალისტებმა ნატალია ქაჯაიამ, ნანუკა ქაჯაიამ, მარიამ გაფრინდაშვილმა. და ერთ-ერთი გადაცემის გამო, სადაც იყო საუბარი 30000 ლარი რო მისცა ამ ნანუკას იმან, რა ქვია, თემურ ჭყონიამ, ჩვენ სიუჟეტიც მარიამ, ესე იგი, იმას ნათია ბერიძეს რო ელაპარაკება ჭყონია, რომ მეო კიო მივეციო და ჩემთანაც იმეგობრეო შენო და მეც მოგცემო შენცო რა ეუნება ნათია ბე. ჩვენ ამაზე გვქონდა ლაუბარი, მე და დიტო ვიყავით მაშინ გადაცემაში და მაგაზე ვსაუბრობ. ესე იგი, დღეს იყო კომუნიკაციის კომისიის მოსამზადებელი სხდომა და ნუ შემდგომში 17-ში ჩაინიშნა პროცესი და მე ეხა მინდა ერთი რამე ვთქვა ვიღაც ვიღაცეების გასაგონად. დიმ ბიზაგნია ნიბივაეთ. ცეცხლი კვამლის გარეშე არ არსებობს, თუ კვამლი ცეცხლის გარეშე არ არსებობს. და ეს საეჭვოა ეს ყველაფერი, რომ ტყუილუბრალოდ, ესე იგი, არავინ მომჩივანი არ იყო დაგვაჯარიმეთ, ეხლა ამ TV პირველის, ესე იგი, მიიღეს წარმოებაში და არც იყო მისაღები. და მე ვფიქრობ, რომ ამას ყველაფერს ძალიან ცუდი სუნი ազდის. ეს იმიტომ ხომ არ ხდება, რომ ჩვენ ერთადერთი ტელევიზია დავრჩით ამ ქვეყანაზე, რომელიც ლაპარაკობს, რომ რუსულ-ქართული ურთიერთობები უნდა აღდგეს. ამის გამო ხო არ არის? იმიტომ რომ არსებობდა ერთი ტელევიზია სოლიდარობა, რომელიც გააქრეს, მარტო ინტერნეტში მაუწყებლობს, მათ არც ფინანსური პრობლემები აქვთ დიდი და არაფერი, გააქრეს. დარჩენილი ვართ ჩვენ. ეხლა ვიღაცები ლაპარაკობენ რუსულ-ქართულ ურთიერთობებზე, განა არ ლაპარაკობენ, მაგრამ ჩვენნაირი ინტენსივობით არავინ არ ლაპარაკობს. და მე მინდა მივმართო იმ ადამიანებს ხელისუფლებაში რო არიან. რა გინდათ თქვენ ვერ გავიგე, ჩვენ რას გვერჩით? არა, ვერ გავიგე, თქვენ აგერ TV პირველის ეთერებიდან კაცო პირდაპირი მოწოდებებია სახელმწიფო გადატრიალებისკენ. ერთ-ერთი ბოდიში და ტელესექს დივა ეუნებოდა ხაზარაძეს, რომ უნდა აჯანყდეთო თქვენაო. და მე მაინტერესებს იმის მაგივრად, რომ ტელეკომპანია კი არ უნდა დაიხუროს, პასუხისგებაში მიეცეს, ამათი პასუხისმგებლობის საკითხი არ დგება და ჩვენ გვერჩით კაცო? მე მახსოვს ერთხელ იყო ესეთი ლოზუნგი კანცელარიასთან, ძირს შევარდნაძის არძიბას ნახმარი შევარდნაძეო. თქვენ რა გინდათ, რომ TV პირველის მოგვიქციოთ ჩვენ და TV პირველის მე ძალიან კარგად ვიცით, რომ რაღაცა ეჭვები, რაღაცა ხმები მომდის, რომ ეს TV პირველი რაღაც დაკავშირებული არის თქვენთან. მე ვიცი, რომ ხელისუფლების პოზიცია ერთიანი შეიძლება არ არის, რომ ეხა ჩვენ პრობლემები შეგვიქმნას, მაგრამ ამ ხელისუფლებაში არის რაღაცა უცხო ქვეყნის ძალები და აგრეთვე რო ისეთი ძალები, რომლებიც урევენ სიტუაციას, იმიტომ რომ დავინახეთ რამდენი ძალოვან სტრუქტურაში აღმოჩნდა ეხა ის რომ გაიქცა იქ იმაში, რა გვარია ისა, ის გედედეს ის რომ იყო, რა ქვია, მოადგილე შაიშმელაშვილი, უშიშროების სამსახურის ასევე მაღალჩინოსნები იყვნენ, ასევე სხვადასხვა ძალოვანის, მერიის. მე სულ არ გამოვრიცხავ, რომ ეს ყველაფერი აქ მიდის. რო ვერ გაიგებ TV ისა რა ქვია, პირველი არხი რას ლაპარაკობს და საერთოდ აჭარა რას ლაპარაკობს. აჭარის ტელევიზიით გამოვიდა ჟურნალისტი და თქვა, რომ როგორცო ქრისტიანული დღესასწაულები არისო უქმე დღეო, ასევე უნდა იყოსო მუსლიმური დღესასწაულებიო, ესაო, რა ქვია, უქმეო. აი ეთნიკური შუღლის გაღუვების გამო ამ ჟურნალისტს კი არა ტელევიზიას დავხურავდი საერთოდ. მე მუსლიმებს პატივს ავცემ, მაგრამ არც ერთ მუსლიმანურ ქვეყანაში ჩვენს გარშემო არა აქვს დღესასწაული ქრისტიანული უქმე. მაინტერესებს ეხლა აზერბაიჯანში, თურქეთში ქრისტიანული დღესასწაულები უქმეა და გამოდის ვიღაცა გოგონა სახელმწიფო არქიდან, მე ფულს უნდა ვუხდიდე იმას, რომ გამოვიდეს აქ პროვოკაციული გაცხადებები აკეთოს და ეთნიკური შუღლი გააღვივოს? და ჩვენ გვერდ კაცო, ჯერ ტელეიმედმა იმას ქნა, გვიჩივლა. მერე ესე იგი TV პირველმა ერთი პატარა ტელეკომპანია არის გორში. ერთი ტელეკომპანია იმედის კამერის ტოლფასი არის ფასი ღირს ჩვენი ტელევიზია მთლიანად. მაგრამ რატო გვერდშიან, იცი, ეშინიათ ჩვენი, თორე თქვენ როგორ ფიქრობთ, რატო შემოიტანდა ტელეიმედი, რატო შემოიტანდა ეს TV პირველი? იმიტომ რომ ჩვენ აი ეხლა გადახედეთ, რამდენი ადამიანი გვიყურებს, იცი, ამ წუთას, აი ეხლა ამ გადაცემას, მაგალითად YouTube არხზე? გეტყვით ეხლა. აი ეხლა გადავრთავ, აი გეტყვით. 1500-მდე ადამიანი პირდაპირ ეთერში მარტო უყურებს ამ გადაცემას. პლუს ტელევიზიაში რამდენს უყურებს სოციალურ ქსელებში. ერთ-ერთი მაღალი რეიტინგი გვაქვს და აღიზიანებს ეს ყველაფერს და თან აი ყველაზე მთავარი რატომაც არის რეიტინგის გამო თლათ არა, უბრალოდ რეიტინგი არის რა თქმა უნდა, მაგრამ აქ არის რუსულ-ქართული თემატიკა. მე ამას ვფიქრობ. იმიტომ რომ საქართველოში საკმაოდ ძლიერია ჩვენი მეზობელი ქვეყნის გავლენები და მარტო დასავლეთს ნუ დავაბრალებთ იმაში, რომ ანტირუსული განწყობილებები სუფევს. ესე იგი, იმის მაგივრად ფორმულას და TV პირველს სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობიდან გამომდინარე საერთოდ აეკრძალო საქმიანობა, ბუზი არა უფრენიათ არავის მიმართ, პირიქით. და ჩვენ მოგვდგნენ, კაცო, და ჩვენ გვერდშიან. რა უნდა დახურვა? ეხლა გეტყვით, მეორე არის 10000, მერე ლიცენზიის გინდათ ჩამორ წარიღე ტელევიზია, კი ბატონო, მე ეხლა ვმუშაობთ, აი მანქანა, ესე იგი რო არის, აი სიჩქარეები ხო აქვს? მესამე სიჩქარით, იმიტომ რომ რაღაცების გამო ლავირების განხორციელება მიწევს. ეხლა რატომ მაგას ვერ გეტყვით? მე ჩემი შესაძლებლობების 50%-ს ვახორციელებ ამ ტელევიზიაში. იმიტომ რომ რაღაცეების ანგარიშის გაწევა მიწევს. თქვენ მიიღებთ 100%-იან მაშინ გარკვეულწილად ამოქმედებას. გინდათ ეგ? და მერე კიდე ერთი რამე იცოდეთ. მე არასდროს არ ყოფილვარ ამ ხელისუფლების მტერი. პირიქით, მე დამიპირისპირდნენ იმის გამო, რომ ვთქვი, რომ აი მაგალითად ხელისუფლებას აქცია რო აქვს, ხარი დაუჭირეთ რაღაცა. და პირიქით გამოვდიოდი და ამის გამო ცეცხლი და გოლგოთა და ის გავიარეთ ჩვენ. იცით რა არის? თქვენ თუ გინდათ თქვენ რო გყავდეთ ისეთი ურეიტინგო არხები რო გყავთ სამთავრობო, რომელსაც კაციშვილი არ უყურებთ, ყავდეთ, მაგრამ ეს არის თქვენთვის ცუდი. ჩვენი ტელეკომპანიის დახურვა გამოიწვევს თქვენს სიკვდილს, პირადად გეუბნებით და ხელისუფლების დემონტაჟს. და რატო? აი, როდესაც ადამიანი მაგალითად, აი ადამიანი არის ცუდად, ხო? თუ კი ის არ ისომავს წნევას, არ სვამს წამას, ის შეიძლება მოკლდეს, ხო? როდესაც ჩვენ გაფხიზლებთ, თქვენ გეუბნებით, რომ აბა ეს ექენით, აბა ეს ექენით და თქვენ ამას იღებთ, იმიტომ რომ ვიცი მე ამას უყურებ და რეაგირებებიდან ვხედავ ამას. ამითი ჩვენ ვაკეთებთ კრიტიკულ, ასევე საქმიან საქმეს. თქვენ როდესაც თუ ყველას გააჩუმებთ, ვინც რაღაცა კრიტიკული იქნება, თქვენ ერთშვენიერ დღეს მოკვდებით, იმიტომ რომ თქვენ იქნებით ნირვანას მდგომარეობაში. თქვენ აი გექნებათ განცდა იმისი, რომ ყველაფერი კარგად არის, ყველაფერი და გამოგეპარებათ. აი წნევა როგორც გამოეპარება ადამიანს და დაარტყამს და გლიჯავს გული ან და რაღაცა, ისე გამოგეპარებათ ეს ყველაფერი. და ჩვენ მტრები არა ვარ და ჩვენ გვერდში, კაცო, ეს კომისია, რომლის ხელმძღვანელი არის ბექაური, მე არ ვიცი დღეს მე ავდექი და ვთქვი, რომ არაფერი აქ არ არის, მეთქი, რეალურად ეხლა აი ამ TV პირველის საჩივარი არის სიგიჟე. არავითარი იქ არაფერი არ არის. ესე იგი იქ არის, ესე იგი ბატონმა დიტომ რატო იხმარა სიტყვა, მარიამ გაფრინდაშვილი რომ მოვიდა ჩემს იმაზე რაღაცა ღონისძიებაზე და ისეთ მდგომარეობაში და ისეთ იმაში იყო, ვეღარ გავაგრძელეო. ჩვენ თურმე ამის გამო უნდა დავისაჯოთ, ვერ გავიგე. მართლა ესე იყო და რა ქვია ეხლა დეტალურად ხო არ მოვყვები იქ რა როგორ მოვიდა და რანაირად მოვიდა კაცო. არა, არავის სექსუალური ცხოვრება ჩვენ არ გვაინტერესებს, ვინმე თუ არის TV ბორდელი, ეს არის პოლიტიკური ბოდიში და თავი შეფასება. მე სულ არ მაინტერესებს, სარიგით ხრიათ ერთ ადგილას, სულ არ მაინტერესებს თქვენი სექსუალური ცხოვრება. ჩვენ ბოდიში და პირზე სკოჩს ვერ ავიკრავთ. რაღაცა შეფასება უნდა გავაკეთოთ ჩვენ მოვლენების.